მოგესალმებით ხალბატონებო და ბატონებო, განსაკუთრებით მათ, ვინც კომიტეტის ხდომაზე არ იყო. დღეს ჩვენ გვაქვს აუდიტის ჯგუფის ხდომა. წელს მეტი არ გვექნება. ვიხილავთ 9 აუდიტის ანგარიშს, 8 სამინისტრო დაუწყება და 1 პარლამენტი. ეს არის ფინანსური აუდიტი. ეს ანგარიშები არის, რეკომენდაცია არის გაცემული 27 და ჩამონათვალს გავაკეთებ ვინ ესწრება, რომელი სამინისტროები ბრძანდებიან და რამდენი რეკომენდაცია. პარლამენტი, ეროვნული ბიბლიოთეკა, ჰერალდიკის დეპარტამენტი, სულ 8 რეკომენდაცია. ეკონომიკის სამინისტრო 3, ჯანდაცვა 5, იუსტიცია 4, შსსუ 9, თავდაცვა 5 რეკომენდაცია, ინფრასტრუქტურა 3, განათლება 2 რეკომენდაცია, გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობას 4 რეკომენდაცია. ტრადიციულად ჩვენ, როდესაც ასეთ როგორც წესი ერთ სამინისტროს ვიწევთ ხოლმე, ეხლა როცა ფინანსურებზე ვიწევთ ამდენი რაოდენობის სამინისტროებს და ყოფთ 4 ნაწილად ტრადიციულად. ეს არის აქტივების მართვა, მოთხოვნები და ვალდებულებები, აღრიცხვა ანგარიშგება, ზოგადი კონტროლის მექანიზმები. აქვე გეტყვით, რომ წლიდან წლამდე უმჯობესდება ამ კუთხით მდგომარეობა, ადრე თუ 62 რეკომენდაცია იყო, ეხლა 27-ზე ჩამოვით, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ 12 რეკომენდაცია არ არის შესრულებული. და მეორდება პრაქტიკულად უკვე რამოდენიმე წელია და ჩვენ ამას აუდიტთან შევთანხმდით, ალბათ სხვა კუთხით უნდა მივხედოთ, სხვანაირად არ გამოდის. დანარჩენი უკეთესობა არის, რა თქმა უნდა, და ძალიან კარგი. ეხლა ვინ ესწრებიან, რომ გაგვიადვილდეს მუშაობა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან ქალბატონი სოფიო დვალიშვილი, გენერალური აუდიტორის მოადგილე, ბატონი თორნიკე შერმადინი, ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი, ქალბატონი მარიამ ზაალიშვილი, სოციალური სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი, ბატონი გიორგი კეკელიშვილი, საერთო დანიშნულების სახელმწიფო მომსახურების სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი, ბატონი გიორგი ხითარიშვილი, თავდაცვის საზოგადოებრივი წესრიგისა და უსაფრთხოების სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. ასევე არიან სხვა წარმომადგენლები, საკმაოდ დიდი წარმომადგენლობა აქვთ, ყველას მოგესალმებით. პარლამენტიდან ბატონი კახა ოქროჯანაშვილი, პარლამენტის აპარატის უფროსი, ბატონი შოთა გოშაძე, აპარატის უფროსის მოადგილე, ბატონი დავით ჭურაძე, საფინანსო უზრუნველყოფის დეპარტამენტი. ეკონომიკის სამინისტროდან ბატონი ვახტანგ ცინცაძე, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი ნინო მურჯიგნელი, ადმინისტრაციული დეპარტამენტის უფროსი. ჯანდაცვის სამინისტროდან ქალბატონი ირინა წაქაძე, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი მაია კოტიაშვილი, საფინანსო დეპარტამენტის უფროსი, ქალბატონი ნინა კობაიძე, სამინისტროს მთავარი ბუღალტერი, ბატონი დავით ცოცენიძე, შიდა აუდიტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. განათლება, ბატონი ზვიად გაბისონია, მინისტრის მოადგილე, ბატონი ლევან კერესელიძე, ეკონომიკის დეპარტამენტის უფროსი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ქალბატონი ზია გიორგვებიანი, მინისტრის მოადგილე, ბატონი ბათო გორჯიძე, მინისტრის მოადგილე. იუსტიციის სამინისტრო, გიორგი ტკიბოაძე, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი სოფო ვაჩეიშვილი, ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსი. გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ზურაბ ეზუგბაია, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი თამარ ზედგენიძე, საფინანსო დეპარტამენტის უფროსი. შინაგან საქმეთა სამინისტროდან ქალბატონი მარიამ ტაპატაძე, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი თია მელაძე, მინისტრის სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსი. თავდაცვის სამინისტროდან ბატონი იოსებ ოქრომელიძე, მინისტრის მოადგილე, ბატონი ფირან წაქაძე, საფინანსო დეპარტამენტის უფროსი. კულტურის სამინისტროდან ბატონი გიორგი მირცხულავა, მინისტრის მოადგილე, ქალბატონი მირიან ხოსიტაშვილი, ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორის მოადგილე. ჰერალდიკის დეპარტამენტი ბატონი მამუკა გონგაძე, დეპარტამენტის თავმჯდომარე. კიდევ ერჯელ შეგახსენებთ, ვინც პირველად ბრძანდება, გადის პირდაპირ ეთერში, იქნება აუდიტიდან წარმოდგენილი რეკომენდაციები და შემდეგ იქნება ამ რეკომენდაციებზე პასუხები. კოლეგებს საშუალება ექნება შეკითხვები დასვან. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის რეკომენდაციები, რომელიც არის გაცემული, იყოს შესრულებული. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. დანარჩენი საკითხები თუ სიღრმისეულად სხვა საკითხებით საინტერესებთ ამ სამინისტროთან დაკავშირებით, ეს შეიძლება კომიტეტებზე იყოს განხილული. ჩვენი მიზანი არის მხოლოდ რეკომენდაციებთან დაკავშირებული საკითხი.
კარგით, მაშინ დავიწყოთ თუ რაიმე შენიშვნა შეკითხვა არ არის. Ქალბატონო სოფიო, ვინ იქნება პირველი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პრეზენტაციას წარმოგიდგენთ გიორგი ხითარიშვილი, თავდაცვის საზოგადოებრივი წესრიგის და უსაფრთხოების სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. პრეზენტაციას ექნება იმგვარი სტრუქტურა, რომ სისტემურად იქნეს მიგნებები წარმოჩენილი და თითოეულ საკითხთან დაკავშირებით გაცემული რეკომენდაციები. მადლობა. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ პრეზენტაციას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ განხორციელებული საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების სტრუქტურაში შემავალი ორგანიზაციების ფინანსური ანგარიშგებების აუდიტის შედეგების შესახებ. პირველ რიგში გაგაცნობთ პრეზენტაციის შინაარსს, თავიდან დავიწყებთ ზოგადი ინფორმაციით, შემდეგ აუდიტის მიზნები, აუდიტის მასშტაბი და ბოლოს დავასრულებთ მნიშვნელოვანი მიგნებებით და რეკომენდაციებით. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა ცენტრალური ხელისუფლების 8 უწყების ფინანსური ანგარიშგების და საქართველოს პარლამენტის ფინანსური ანგარიშგების ფინანსური აუდიტი. ძირითადი მოცვა ეს იყო 2023 წელი, თუმცა რიგ შემთხვევებში იყო 2022 და 2023, ხოლო პარლამენტის შემთხვევაში მხოლოდ 2022 წელი. კერძოდ, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო და როგორც მოახსენეთ, საქართველოს პარლამენტი. ფინანსური აუდიტი ძირითადად მოიცავს სამი მმართველობას, ბუღალტრული აროცხვის საკითხებს, ფინანსური ანგარიშგების საკითხებს და შიდა კონტროლის გარემოს შეფასებას. აუდიტის შედეგად გაიცა 5 პირობითი და 4 უარყოფითი მოსაზრება. სულ გაიცა 27 რეკომენდაცია. ასევე აღსანიშნავია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში რეკომენდაცია არ გაცემულა, ვინაიდან არსებობდა წინა წელს აუდიტის ფარგლებში გაცემული რეკომენდაცია, რომელსაც აუდიტის დამტკიცების ეტაპზე ჰქონდა სტატუსი მიმდინარე. აუდიტის ანგარიშებში ასახულია ის უზუსტობები, რომლებსაც არსებითი გავლენა აქვს ფინანსურ ანგარიშგებაზე და ის ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია ანგარიშგების მომხმარებლისათვის. ფინანსური ანგარიშგების აუდიტში ასახული მიგნებები შეიძლება ეხებოდეს როგორც უშუალოდ სამინისტროებს, ასევე მათ დაქვემდებარებაში მყოფ საბიუჯეტო ორგანიზაციებს. აუდიტის ანგარიშში ასახული მიგნებები გაერთიანებულია შემდეგ ჯგუფებში: აქტივების მართვა, მოთხოვნები და ვალდებულებები, აღრიცხვა ანგარიშგება და ზოგადი კონტროლის მექანიზმები. დავიწყოთ პირველი საკითხით, ეს არის აქტივების მართვის ნაკლოვანებები, კერძოდ ფინანსურ ანგარიშგებაში აღურიცხავი ან ნულოვანი ღირებულებით აღრიცხული აქტივები. ეკონომიკის სამინისტროში არ არის აღრიცხული, მიქცეული და განსაკარგავად გადაცემული ქონება, იჯარით გაცემული ქონებები და განკარგვაში არსებული სახელმწიფო მიწები და შენობები, მათ შორის პრივატიზებული ქონება. ასევე შეფასებელი ან ნულოვანი ღირებულების შეუფასებელი ან ნულოვანი ღირებულების მქონე სხვადასხვა დასახელების მარაგი. თავდაცვის სამინისტროს აქტივები მოიცავს ღირებულების გარეშე აღრიცხულ ძირითად საშუალებებსა და მარაგებს, რომელთაგან ნაწილი სრულად გაცვეთილია ან გამოუსადეგარია. იუსტიციის სამინისტროს ნულოვანი ღირებულებით აქვს აღრიცხული სხვადასხვა დასახელების ძირითადი აქტივები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ნულოვანი ღირებულებით აქვს აღრიცხული სპეციფიკური დანიშნულების აქტივები, სათადარიგო ნაწილები, სამეცნიერო დანიშნულების აქტივები, მიწის ნაკვეთები, შენობა-ნაგებობი და სხვა სახის მცირეფასიანი აქტივები. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბალანსზე ირიცხება ისეთი მარაგები, რომლებზეც წლის განმავლობაში ბრუნვა არ ფიქსირდება, ასევე ისეთი ძირითადი აქტივები, რომელთა მომავალი გამოყენების გეგმა შემუშავებული არ არის. ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე აღრიცხულია არამატერიალური აქტივი, რომელიც არ გამოიყენება და არც მომავალშია დაგეგმილი მისი გამოყენება. ასევე ისეთი ძირითადი აქტივები, რომლებიც დაზიანებულია და აღარ გამოიყენება ან უვარგისია. თავდაცვის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული ძირითადი აქტივები მოიცავს მრავალი წლის განმავლობაში გამოუყენებელ გაუმართავ აქტივებს. ასევე მატერიალური მარაგების ნაწილს გასული აქვს საექსპლუატაციო ვადა. მათი ნაწილი გამოყენებისთვის უვარგისია და ექვემდებარება ჩამოწერას. იუსტიციის სამინისტროს ნაშთად უცვლელად ერიცხება მატერიალური მარაგები, რომელთაგან შემდგომი სარგებლის მიღება არ არის მოსალოდნელი, ასევე სხვადასხვა ტიპის აქტივები შემდგომი გამოყენების პოტენციალის გარეშე. შინაგან საქმეთა სამინისტროში ინვენტარიზაციის შედეგად გამოვლენილია ექსპლუატაციისათვის გამოუსადეგარი მარაგები და ძირითადი აქტივები, რომელთაგან შემდგომი სარგებლის მიღება მოსალოდნელი არ არის, მათგან ნაწილს ტექნიკურად გაუმართავი და მოძველებულია და არსებობს გაუფასურების ნიშნები. ჯანდაცვის სამინისტროს ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებაში ასახულია არასაცხოვრებელი შენობები და 3 მიწის ნაკვეთი, რომელსაც ორგანიზაცია არ იყენებს.
შემდეგ საკითხი აქტივები, რომელთა არსებობასა და სისწორეზე რწმუნება ვერ იქნა მიღებული. განათლების სამინისტროს საჯარო რეესტრში არ აქვს რეგისტრირებული რეალურად არსებული შენობა-ნაგებობების გარკვეული ნაწილი. ასევე ვერ იქნა მოპოვებული რწმუნება კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში აქტივების ნაწილის საბოლოო ნაშთის არსებობაზე, უფლებებსა და ვალდებულებებზე, სისწორესა და კლასიფიკაციაზე. ჯანდაცვის სამინისტროს დაუმთავრებელი აქტივების ანგარიშზე არსებული სამშენებლო სამუშაოების პროექტები არ არის იდენტიფიცირებადი და არ არის ჩატარებული კანონმდებლობით მოთხოვნილი გაუფასურების ტესტები. რიგ შემთხვევებში არ არის დაცული აქტივების შენახვის სათანადო წესები და პირობები, შედეგად აქტივის ნაწილი დაზიანებულია, ან ექსპლუატაციის ვადა აქვს ამოწურული, ხოლო ნაწილს არ აქვს მინიჭებული საინვენტარო ნომრები. გამოვლინდა მარაგების დანაკლისი, რომლის შესაბამისი დოკუმენტაცია ვერ იქნა წარმოდგენილი. ასევე აქტივები, რომელთა გახარჯვის შესახებ საბუღალტრო სამსახური შესაბამის დოკუმენტური ინფორმაციას არ ფლობს, ხოლო ადგილზე დათვალიერებით ვერ დადასტურდა არსებობა და სისრულე. ეკონომიკის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში დაუმთავრებელი აქტივების ანგარიშზე აღრიცხულია ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც არ აკმაყოფილებენ აქტივად აღიარების კრიტერიუმს. ასევე აღრიცხულია შენობა და მიწის ნაკვეთი, რომლის იდენტიფიცირებაც ვერ ხერხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუმთავრებელი მშენებლობის მუხლი მოიცავს ძველ პერიოდში განხორციელებულ სამშენებლო სარემონტო სამუშაოებს, რომლებზეც მიმდინარეობს ძიება. ასევე საპროექტო სამუშაოებს აღნიშნული არ აკმაყოფილებს აქტივად აღიარების კრიტერიუმს. ნაკოლოვანებები ასევე გამოვლინდა ინვენტარიზაციის ჩატარების პროცესში. კერძოდ ინვენტარიზაციის ჩატარების პროცესში უწყებებსა და მათ დაქვემდებარებულ სტრუქტურებში გამოვლინდა სხვადასხვა ტიპის ნაკოლოვანებები. დაქვემდებარებული სტრუქტურების ნაწილში ინვენტარიზაცია არ ჩატარებულა, ან ჩატარდა არასრულყოფილად. ზოგიერთ შემთხვევაში ინვენტარიზაცია არ დასრულებულა, ან არ ასახულა ანგარიშებში საკანონმდებლობით გათვალისწინებულ ვადებში. ინვენტარიზაციის დროს ძირითადად აქტივებზე არ იყო გადასინჯული სასარგებლო მომსახურების ვადები. არ იყო ჩატარებული გაუფასურების ტესტები, ინვენტარიზაციის პროცესში შევსებული დოკუმენტაცია ხასიათდებოდა ხარვეზებით. აქტივების მართვის კუთხით ფინანსური აუდიტის ფარგლებში სულ გაიცა 6 რეკომენდაცია. რეკომენდაციები მიმართულია აქტივების უტყუარი აღრიცხვის უზრუნველსაყოფად და ძირითადად მოიცავს შემდეგ ღონისძიებებს. კონტროლის მექანიზმების შემუშავება, რომელიც უზრუნველყოფს აქტივების სათანადო აღრიცხვას, აღურიცხავი აქტივების იდენტიფიცირება და შესაბამისი ასახვა ფინანსურ ინფორმაციაში, აქტივების ინვენტარიზაციის პროცესის გაუმჯობესება, აქტივების აღიარების კრიტერიუმების დადგენა და შესაბამისი აღრიცხვა და ბოლო არასწორად აღრიცხული აქტივების შესაბამისი რეკლასიფიკაცია. ამით აქტივების პირველი ნაწილი დასრულდა. კარგით. მოდი ახლა გადავიდეთ სამინისტროების მიხედვით. გარემოსა და გარემოსდაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის 2 რეკომენდაცია ძველი. ბატონო ზურა იბრძანდება ხო? აუდიტთან შეკითხვა? მაშინ ეს აი რაც ისაუბრა ამაზე კითხები დავსვათ და შემდეგ მოусმინოთ. მაგას ვაკეთებ, მაგრამ ხო მოусმინოთ რომ პასუხი რას გეუბნები, იქნებ თქვენ კითხვას ცემს პასუხს. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თუ რამეს თვლით, კითხეთ კი ბატონო. ჯერ მოусმინოთ და მე გთხოვთ ბატონო. მოგესალმებით, კი ბატონო, ერთი რეკომენდაცია რომელიც ახლა მოვინიშნე, ეს ეხება საბუღალტრო აღრიცხვის სტანდარტების გამოყენებას, სწორ გამოყენებას და საქმე ეხება კერძოდ ახალქალაქის წალკის და დვანისის მუნიციპალიტეტებში რძის გადამუშავებელი ქარხნებისთვის აღჭურვილობის შეძენას. ეს აქტივები ბალანსი აღრიცხული, მაგრამ არ გამოიყენებოდა პროექტის დაუსრულებლობის გამო. შესაბამისად ვეთანხმებით აუდიტის რეკომენდაციას, რომ მათი აღრიცხვა, წვეთის გამოყენება და სამომავლო გამოყენების თაობაზე გეგმის შემუშავება არის აუცილებელი. ეს რეკომენდაცია იქნება განხორციელებული სოფლის განვითარების სააგენტოს მიერ. სააგენტოში მოხდა რესტრუქტურიზაცია, გარკვეული გადაადგილებები ხელმძღვანელ თანამდებობის პირთა მხრიდან. წლევანდელ ბიუჯეტში უკვე ჩასმული ახალი პროგრამისტული მიდგომა და მათ შორის ამ ნაწილზედაც იქნება წლის ბოლომდე გატარებული ზომები. ხო არის შეკითხვები? ბატონო ზვიადს თქო განათლების სამინისტრო.
ბატონ ლევანი. მოგესალმებით. აქტივების მართვის ნაწილში რაც იყო შენიშვნები, რა თქმა უნდა ვიზიარებთ ამ შენიშვნებს და შესრულებულიც არის აქტივების მართვის კუთხით იყო ძირითადად ამ მიმართულებით ძირითადი ობიექტების შეფასება უკვე განხორციელდა საბაზრო ღირებულებით, რომელიც უკვე აისახა ფინანსურ ანგარიშგებებში შემდგომ. კოლეჯთან დაკავშირებით იყო აისთან, რომელსაც არ ქონდა ორი ობიექტი და ასახულია უკვე და შეფასებულია და ასახულია 2023 წლის ფინანსურ ანგარიში უკვე და უნივერსიტეტების ნაწილში იყო კიდევ, რომელიც უკვე შესრულებულია. შეკითხვები ხომ არ არის? ჯანდაცვა ქალბატონი ირინა. დიდი მადლობა. ზოგადი კომენტარის სახით მინდა გავაკეთო, რომ ჯანდაცვის სამინისტროში რამდენიმე წელია ინვენტარიზაცია არ ჩატარებულა, მაგრამ 2026 წლის დასაწყისიდან აუცილებლად უნდა გამოსწორდეს ეს სიტუაცია. ჩვენ ვაპირებთ საინვენტარიზაციო კომისიის შექმნას და ფართომასშტაბიანი ინვენტარიზაციის დაწყებას. ცხადია, სამინისტროს საქმიანობის სფეროს სირთულიდან და მასშტაბურობიდან გამომდინარე ინვენტარიზაცია ერთბაშად ყველგან ვერ ჩატარდება, ამას იქნება თავდაპირველად უფრო თემატური შერჩევითი ინვენტარიზაციის ხასიათი, მაგრამ შემდეგ უკვე ეტაპობრივად ყველა სფეროზე გავრცელდება და ეს ყველაფერი მოგვცემს საშუალებას, რომ აღმოვხვრათ ის ხარვეზები, რაც არსებობს. ეხლა რაც შეეხება რეკომენდაციების პირველ ბლოკთან დაკავშირებით, რომელიც ეხება აქტივების მართვას, აქ მომხსენებელმაც აღნიშნა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მხარეს ძირითადად არის რეკომენდაცია, რომელიც ეხება ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული ინფორმაციას, იმ მიწის ნაკვეთების და არასაცხოვრებელი შენობების შესახებ, რომელსაც სამინისტრო ფაქტობრივად არ იყენებს. ამ რეკომენდაციას ვეთანხმებით, ძირითადად აქ საუბარია იმ შენობებზე და მიწის ნაკვეთებზე, რომლებიც არის საგანგებო სიტუაციების და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ბალანსზე, იყო უფრო სწორად 2023 წლისთვის, თუმცა იმავე წელს დაიწყო ამ რეკომენდაციის შესრულებაზე ზრუნვა. 2023 წლიდან ნელ-ნელა უკვე ამ საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრმა მუნიციპალიტეტებთან ძალიან მჭიდრო კოორდინაციით და ასევე ქონების ეროვნულ სააგენტოსთან კოორდინაციით ნელ-ნელა დაიწყო თავისი ბალანსიდან იმ აქტივების ჩამოწერა, რომელსაც ის რეალურად არ იყენებდა, თუმცა დღეისთვის არის მაინც დარჩენილი გარკვეული აქტივები, რომლებიც ჩამოსაწერია და ეს ინვენტარიზაციის პროცესი, რასაც უკვე ვისაუბრეთ და მომდევნო წლიდან უნდა დაიწყოს, ამ პროცესში მოხდება საბალანსო ღირებულებიდან იმ ქონების ჩამოწერა, რომელიც ჩვენ რეალურად არ გვჭირდება. შეკითხვები ხომ არ არის? იანვრიდან დაიწყება და როდისთვის ფიქრობთ რომ მორჩეთ? ბატონო, ჯერ ვაპირებთ დაწყებას და როგორც გითხარით, შერჩევითი უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთბაშად ყველგან ვერ გავაკეთებთ იმდენად მრავალწლიან ინვენტარიზაციას დაუქვემდებარებელ პერიოდზეა საუბარი. ასე რომ ზუსტ დროს ვერ გეტყვით, მაგრამ დავიწყებთ შერჩევითად განსაკუთრებით იმ სფეროებში, სადაც არის ძალიან პრიორიტეტული ამის გაკეთება და შემდეგ მივყვებით ეტაპობრივად. კარგი, რომ დაიწყებთ, მე კიდე როცა გაერკვევით სიტუაციაში, მე იქნებ დავაზუსტოთ, რომ რაღაც წარმოდგენა გქონდეს. მადლობთ, შეკითხვა ხომ არ არის. შემდეგი თავდაცვის სამინისტრო ორი რეკომენდაცია ბატონი იოსებ. მოგესალმებით. ძირითადი ნაწილი, რომელიც ეხება ღირებულების გარეშე აღრიცხულ ძირითად საშუალებებს, ამ ნაწილთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ მიმდინარეობს დღეს ამ ეტაპზე მიმდინარეობს ტენდერი, სულმალე გამოვლინდება გამარჯვებული, რომელიც შეძლებს აღნიშნული ქონების შეფასებას და 2026 წლის პირველი კვარტალში მზად გვექნება, უკვე დასრულებული გვექნება აღნიშნული ნაწილი. რაც შეეხება ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული ძირითადი აქტივები მოიცავს მრავალი წლის განმავლობაში გამოუყენებელ გაუმართავ აქტივებს, ასევე მატერიალური მარაგების ნაწილი გასული აქვს საექსპლუატაციო ვადა, მათი ნაწილი გამოუყენებისათვის უვარგისია და ექვემდებარება ჩამოწერას. ამ პროცესთან დაკავშირებითაც დღეს მდგომარეობით დაწყებული გვაქვს პროცესი, სადაც უნდა გამოიკვეთოს აღირიცხოს მთლიანად ის ქონება, რომელიც არის გამოუდგარი და მომავალი წლის ფინანსური ანგარიშგებისთვის მზად იქნება და დასრულებული იქნება პროცესი. მადლობთ, შეკითხვა ხომ არ არის? ქალბატონებო და ბატონებო, როგორც გითხარით, ეს იწერება ყველაფერი პირდაპირ ეთერში მიდის და ასე იყო შარშანაზე, მე რატომაც არ შესრულდა, ბოდიშს მოხდით და ამიტომ გთხოვთ, ეხლა ყველა ასე ამბობს, რომ დროსაც ამბობს, რომ შესრულდა და შემდეგ ამას ამოვიღებთ ერთად გავივლით მე ბოდიში კიდევ ერჯელ ამისთვის კონკრეტულად პიროვნებას არ ვაქვს, მაგრამ ფაქტია, 12 რეკომენდაცია დარჩა ძველი. კარგით, მადლობა. შემდეგი ჩვენ გვაქვს იუსტიცია ბატონო გიორგი.
უკაცრავად ბატონი გიორგი გასულია ჩვენს ნაწილშიც ვეთანხმებით რეკომენდაციებს. არა, გასული რას ნიშნავს? არ მობრძანდება? მომდევნო კომიტეტზე არის და არა, უნდა დაუძახო და მოვბრძანდეს მაშინ. 15 წუთში დაბრუნდება. ჩვენ მოადგილეები იმიტომ კი არა რომ ვინმე ჟენი გჭირს. მინისტრი და მოადგილე ატარებს პოლიტიკას. შეიძლება მასზე უკეთესად სხვა მიცოდეს. აქ ვინც ესწრება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ პოლიტიკის გამტარებელმა აქ თუ რაიმე რეკომენდაცია არ სრულდება, რომ ის გაითვალისწინოს, რომ შემდეგში შესრულდეს. ამიტომ დაველოდები თუ არ იქნა მოსული, თავიდან განვიხილავთ თქვენ სამინისტროს. ეხლა ბრძანეთ. ჩვენს ნაწილშიც ვეთანხმებით წარმოქმნილ რეკომენდაციას, უკვე შესრულების ეტაპზე ვართ, მიმდინარეობს აღრიცხვა და ჩამოწერის პროცედურები. ანუ რაიმე კონკრეტული გაშხერებული არ ყოფილა, თუ კითხვა იქნება. კი ბატონო, შეკითხვა ხომ არ არის ეს? შესოს ორი რეკომენდაცია. ჩვენსდან ყავს. მოგესალმებით. კალბატონი მარიამი, კი ბატონო. დიახ, აქეთ. მოგესალმებით. ვეთანხმებით აუდიტის წარმოქმნილ რეკომენდაციებს და მინდა გითხრათ, რომ 2024 წლიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ კუთხით დაწყებული აქვს გარკვეული სამუშაოები, რომ ეს რეკომენდაციები შესრულებული იქნას და თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი კომპონენტი, რაც არის ექსპლუატაციისათვის გამოუსადეგარი მარაგების ძირითადი აქტივებად აღრიცხვა, რომელიც არ არის ნულოვანი ღირებულებით არის, ეს არის ცოტა მოცულობითი სამუშაოები და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ სადღაც 2027 წლის პირველი კვარტლისთვის ჩვენ ეს ყველაფერი მოწესრიგებული გვექნება და 26 წლის ფინანსურ ანგარიშგებაში გასწორებული იქნება. მადლობა. კი ბატონო. შეკითხვები არ არის. ინფრასტრუქტურის სამინისტრო თქვენ გაცემთ პასუხს თუ კალბატონი მზია? კი ბატონო, თქვენ დაველოდოთ? არა, მე სხვა საკითხზე გადავდივართ, თუ შეგიძლიათ გაესწროს. ასევე მინისტრის მოადგილე ბრძანდება და მოგესალმებით. ჩვენც ვეთანხმებით წარმოქმნილ რეკომენდაციას. ვიმუშავეთ ამაზე 24 წლის განმავლობაში და ეხლაც გვექნება ფინანსურ ანგარიშგებაში გათვალისწინებული აღნიშნული საკითხი. მადლობთ და ბოლო საკითხი ეკონომიკა. იმედია ბატონი ვახტანგი გზაშია კარგი იყო რომ ადრე მოსულიყო. თუ შეგიძლიათ გვიპასუხეთ, იმედია შემოგვესწრებით. 24 წლის მოგესალმებით. ეს შენიშნა 24 წლის კონსოლიდირებულ ბიუჯეტში უკვე გასწორებული იყო, ვეთანხმებოდით და გავასწორეთ. აქტივები იყო ჩამოწერილი, რომელიც ახსენეს აუდიტის სამსახურის მიერ. ანუ რეკომენდაციას ასრულებთ. შესრულებულია უკვე 24 წლის კონსოლიდირებულ ანგარიშგებაში ეს უკვე გასწორებულია. ბატონო ბეჟან, თქვენ ზოგადად გინოდათ მე მგონი რაღაც თქვენ ხო გითხოთ. ჩვენ როგორც მოისმინეთ რეკომენდაციებზე ყველანი თანახმა არიან რომ ეთანხმებიან და შესრულდება, თუმცა მოგესალმებით კოლეგებო. მივესალმებით ამ საზოგადოებას, ნამდვილად მოცულობითია დღეს ჩვენი სტომა, აუდიტის სტომა და დარწმუნებული ვარ, წარიმართება ეფექტურად და გარკვეულ გადაწყვეტილებას მივიღებ. ჩვენთვის საკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სამი წახაზე ესწრება ეს სტომა და მეგონი არ შეგიძლია ჩადარდება ძალიან კარგად. ხო. ეხლა რაც შეეხება კითხვებს. აი მე საერთოდ ყველასთან მაკითხვა, იმიტომ რომ ეს დარღვევები თითქმის ყველას აქვს და ვისაც ეხება, მან გამცეს ამაზე პასუხი. ესე იგი, რაც ნიშნავს ნულოვანი აქტივების ერთმა ორგანიზაციამ განსაზღვრა, რომ რატო არსებობს ეს თუ არა აქვს მას ღირებულება, მაშინ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ და ჩამოვწეროთ და რაღაცა სხვა მიმართულება განვახორციელოთ. ჩვენ რამოდენიმე წელია გვაქვს საუბარი ამაზე, რომ მოვაწესრიგოთ აღრიცხვა ანგარიშგება. და ეს ერთ-ერთი კიდევ შეკრებაა ჩვენი, რომელიც ეს საკითხი იხილება, მაგრამ რასაც მე ვატყობ, მაინდა-მაინც წინსვლა არ არის, იმიტომ რომ თავი და თავი აღრიცხვა ანგარიშების მოწესრიგების ეს არის ინვენტარიზაციის ჩატარება. ინვენტარიზაციის ჩატარება ეს უნდა იყოს ორგანიზაციისთვის, დაწესებულებისთვის, სახელმწიფო ორგანოსთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ეხლა თუ ჩვენ გამოცდილებას არკულ პერიოდში გავითვალისწინებთ,
თითოეულ საბუღალტრო ანგარიშს ერთი ბუღალტერია ემსახურებოდა და მაშინ ტარდებოდა ინვენტარიზაცია. დღეს კომპიუტერული სისტემით ხდება და ეს ერთი ბუღალტერი 100 ბუღალტერი თუ 1000 შეცვალა ერთმა პროგრამამ. აქ თავარია ამაში მონაწილეობა მიიღოს არა ბუღალტერიამ და საფინანსო განყოფილებამ. ამაში მონაწილეობას იღებდა მთელი ორგანიზაციის ყველა სტრუქტურა, იმიტომ რომ ჩართულები იყვნენ რეალური. აქ თავარია რეალურად რა არსებობს, თუ არა დანარჩენი თქვენ პროგრამებში გაქვთ ანგარიშების მიხედვით და ამ ანგარიშებს შეადარებთ. ამიტომ ეს წლებია მიმდინარეობს, რომ ინვენტარიზაცია და აქ ითქვა აუდიტის მიერ, რომ ზოგ ორგანიზაციას საერთოდ არ ჩატარებულა, ზოგში ტარდება, მაგრამ არ არის ხარისხიანი, ზოგში ანგარიშებში სხვა არის და ბუღალტერი გამოვლენილი სხვა არის, ნუ ეს გასახილველია რატო და შეიძლება ამისთვის ტარდება ზოგან მეტობა, ზოგან ნაკლებად, მაგრამ რატოა ამის გასაზღვრა არის საჭირო და ყოველივე ეს არის მე მგონი თავი და თავი იმისა რა რომ აღრიცხვა და ანგარიშებას ვერაზროს ვერ მოაწესრიგებ თუ ინვენტარიზაცია არ ჩატარდა ამა თუ იმ ორგანიზაციაში. მეორე კითხვა ეს არის ეს მთავარი კითხვები იყო და ერთ-ერთი მთავარი კითხვა მაქვს აუდიტთან. როდესაც თქვენ შენიშნებს წერთ, მიგნებებს აკეთებთ და ახარისხებთ ყოველივე ამას, მაინტერესებს, როდესაც დახარისდა და მაგალითად პირველი სიტყვაზე ვამბობ, პირველ პაპკაში წავიდა ის დასკვნები და ის შენიშვნები, რომელიც ნუ არის შესასრულებელი, მაგრამ არა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ არის გამოკვეთილი. მეორე არის პაპკა პირობითად, სადაც გადადის საკითხები, რომელიც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობით ნიშნებია, ნუ ეს არ ნიშნავს, რომ იქ ნამდვილად სისხლის სამართლის დანაშაულია, თუმცა რაღაც ეჭვი აუდიტმა განახორციელა და კარგია რომ განახორციელა, იმიტომ რომ სამართალდაცავ ორგანოები გაარკვევენ ის არის თუ არა ნაწილი დაბრუნდება რომ არ არის, ნაწილი ალბათ აღიძვრება სისხლის სამართლის საქმე. ეს არის კონტროლის ერთ-ერთი მექანიზმი. აი მე რა მაინტერესებს, იმ პირველ პაპკაში რომ მოხდა რეკომენდაციები და შენიშვნები. აი ამის შემდეგ რომ აუდიტმა რო ჩაატარა, არის თუ არა ორგანო შექმნილი აუდიტის სამსახურში, რომელიც შემდეგ პროფესიონალებისგან დაკომპლექტებული, რომელიც შემდეგ ამ შენიშვნებს იხილავს და თავის დასკვნებს დებს. თუ არ არის, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ აუცილებელი ამის შექმნა, რომ ორგანიზაცია რომ გამოიტანა დაასრულა აქტი და იქ არის შენიშვნები და ისა შენიშვნები, რომლებიც არ გადადის მეორე პაპკაში, იმან უნდა გაიაროს ექსპერტიზა ამ პროფესიონალებთან და შემდეგ დარჩეს იმ ადგილზე ან გადავიდეს სხვასთან. ეს იქნება ერთგვარი კონტროლი და თუ არის ასეთი ამიხსენით, თუ არ არის, მაშინ ჩემის აზრით, ეს ჩემი აზრია, უნდა შეიქმნას ასეთი ორგანო. ეხლა ჩვენ რეკომენდაცია შეგვიგნია და რაღაცის თქვა აუდიტის სამსახურთან, იმიტომ რომ თქვენ დამოუკიდებელი სტრუქტურა ხართ და თქვენ თვითონ უნდა განსაზღვრავდეთ ყოველივე ამას. და შემდეგში თუ რომელიმე ორგანიზაციაში, რომელიც ჩატარდა და იყო პირველ პაპკაში და სამართალდაცავობა ორგანოება თავისთვის მიაგნე რომ იქ იყო დანაშაული, მაშინ ამ დასკვნებში მომაწილე, რომელმაც არ მიცა დადებითი უარყოფითი დასკვნა მიცა, დადებითი დასკვნა მიცა და უარყოფითი არ მიცა, მაშინ მისი პასუხისმგებლობის საკითხის უნდა დარგვეს გარკვეულწილად. რამე თუ სხვანაირად ჩვენ კონტროლს ვერ განახორციელებთ. ახლა ასე გაივლის წლები და წლები და ჩვენ ისევე ცოტა კუს ნაბიჯებით წავალ წინ და არა შედეგზე ორიენტირებული ნოლზე დავიწყოთ, თითქმის ნოლზე დავიყვანოთ ის შენიშვნები, ის მიგნებები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რადგანაც დღეს წინასხდომაზე წინა სხდომა ჩატარდა ეხლა დღესვე, სადაც ჩვენ განვიხილეთ ბიუჯეტის საკითხი. ბიუჯეტი შემოვიდა, ვართ ძალიან კმაყოფილი რომ ბიუჯეტი დიდია და ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი იზრდება, იმიტომ რომ მეტი მოსახლეობაში მეტი უკვე სიკეთე მიდის, მაგრამ თუ ჩვენ ეს კონტროლი და ამისთვის არსებობს აუდიტის სამსახური და თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება, თქვენ სამსახურის მიმართ ყოველთვის დაგიჭერდით, ხარ და ყოველთვის გიჭერთ, იმიტომ რომ ეს არის მთავარი სამსახური, აი მისი ხარისხიანი და მაღალ დონეზე გაკეთებული აქტები და მისი მუშაობა ბევრწილად არის დამოკიდებული თუ როგორ დაიხარჯება ეს შიდა ეს ხარჯები როგორ იქნება გაწეული, რომ თითეული თეთრი მივიდეს და სწორედ ჩვენი მთავრობი, ჩვენი ხელისუფლების ასევე როგორც პარლამენტის კიდევ ერთი დიდი მოთხოვნაა და სურვილია და ალბათ ამ სურვილს რეალობად ვაქცევთ მთავრობა რომ საქართველო გახდეს
სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ქვეყანა, რომელსაც არ იქნება კორუფცია. და სწორედ მე მიმაჩნია, რომ კორუფციის ერთ-ერთი მთავარი მაკონტროლებელია თქვენ ხართ და აქ უნდა იყოს მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, რომლებიც ამას შეაფერხებენ და არ ექნება ილუზიაც არ უნდა გაუჩნდეს ადამიანს, რომელიცაც ჩვენ ვანდობთ ფულის ხარჯვას, რომ მან ეს არასწორად გაუშვას. ამიტომ მე მინდა თქვენი აზრი მოვისმინო ამასთან დაკავშირებით და უსურვოთ ჩვენ ქვეყანას ბედნიერება და წინსვლა და გამოსწორება იმ ხარვეზებისა, რასაც აქ ვისმენთ. მადლობთ ბატონო ბეჟან. ну ინვენტარიზაცია ალბათ ეს უფრო რიტორიკული შეკითხვა არის, იმიტომ რომ ყველას ეხება და იმედი მაქვს რომ აღარ იქნება ეს პრობლემა გაიცათ. რაც შეეხება აუდიტთან დაკავშირებით თხოვთ რომ მოპასუხოთ. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. როგორც იცით, ჩვენთან შეიქმნა რეკომენდაციების მონიტორინგის ელექტრონული სისტემა, ARIS-ის სისტემა, რომელშიც აუდიტის ობიექტები, სამინისტროები აქტიურად არიან ჩართული და ის რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ თითოეული რეკომენდაციის სტატუსი, შეუსრულებელია, მიმდინარეა, ნაწილობრივ შესრულებულია, მათ შორის ამ სისტემის დამსახურებაც არის. ბუნებრივია, ამის შეფასებაში მონაწილეობენ აუდიტორები, შესაბამისი დეპარტამენტის ხელმძღვანელები და თითოეულ რეკომენდაციას მას შემდგომ, რაც აუდიტის ობიექტი, ან კონკრეტული სამინისტრო წარმოადგენს რეკომენდაციების შესრულების სამოქმედო გეგმას, სამოქმედო გეგმით მათ აქვთ ვალდებულება, რომ განსაზღვრონ კონკრეტული აქტივობები, რომლის შუალედურ და საბოლოო შეფასებასაც შემდგომ ახდენს აუდიტის სამსახური. ბუნებრივია, ეს პროცესი არის გამართული, მიმდინარეობს გამართულად, რეკომენდაციას ენიჭება შესაბამისი სტატუსი. მოგიხსენებათ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური დამოუკიდებელია კი ბატონო თავის საქმიანობაში, თუმცა ანგარიშვალდებულია საქართველოს პარლამენტთან და ეს აუდიტის ანგარიშების განხილვაც აუდიტის სამუშაო ჯგუფში სწორედ იმას პასუხობს, რომ ჩვენი რეკომენდაციების შესრულება უფრო ეფექტიანად იქნას შესაძლებელი და თქვენ იცით, რომ ამ განხილვების შემდგომ თქვენს დადგენილებით შესაბამისად რეკომენდაციებს გასცემთ აუდიტის ობიექტებზე. კომპლექსური პროცესია, რთულია, ხშირად ზოგიერთი რეკომენდაციის შესრულება რამდენიმე წელსაც კი მოიცავს, თუმცა გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ არის რიგ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ჩამორჩენები რეკომენდაციის შესრულების პროცესში და კიდევ ერთხელ გარდა იმ მექანიზმებისა უკვე რაც არსებობს და რაც ჩამოვთვალე, ეს არის ელექტრონული სისტემა სამსახურში შიგნით რეკომენდაციების სტატუსის შესრულების შეფასება, შემდგომ დამატებით შეხსენებითი წერილების გაგზავნა კონკრეტულ სამინისტროებთან, აუდიტის ობიექტებთან, შემდგომ უკვე პარლამენტში ანგარიშის განხილვა და მათ მიერ წარმოდგენილი სამოქმედო გეგმები პარლამენტში. აი ამის გარდა კიდევ ვფიქრობთ უკეთეს მექანიზმზე, როგორ შეიძლება რომ შესრულდეს ჩვენი რეკომენდაციები და ასეთი მექანიზმი შეიძლება იყოს, აი ბატონმა ამახსენა მაგალითად, რომ ცალკეული შეუსრულებელი რეკომენდაციები კიდევ ერთხელ ვთქვათ ცალკეული სპეციფიური სხდომის ფარგლებში იქნას განხილული და თითოეულ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვახდენთ ამის ინვენტარიზაციას, ვახდენთ მიზეზების იდენტიფიცირებას, რატომ ვერ შესრულდა ვთქვათ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ფინანსურ აუდიტებში ჩანს წლების განმავლობაში შეუსრულებელი რეკომენდაციები, ვინაიდან იცით, რომ ეს რაღაცა რუტინული აუდიტებია, რომელიც ყოველწლიურად ტარდება სამინისტროებში და პრაქტიკულად ყოველწლიურად ხდება ხოლმე გამეორება ერთი და იგივე რეკომენდაციების ხშირ შემთხვევაში. თუმცა აქაც გვაქვს პროგრესი, მაგრამ ეს პროგრესი არ არის დრამატული და ასე ვთქვათ, მაინც და მაინც მოსაწონი და გამომდინარე აქედან ვიფიქრეთ ამ მექანიზმზე, რომ ცალკეულად კიდევ იქნას განხილული შეუსრულებელი რეკომენდაციები და კიდევ დამატებითი ძალისხმევა მივმართოთ ამაზე. სხვა მეტი ასე ვთქვათ, სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი კანონმდებლობით ბუნებრივია არ არის განსაზღვრული, განსხვავებით იმ შემთხვევისგან, რაც თქვენ ახსენეთ ბატონ ბეჟან, როდესაც ხდება დაუშვათ კონკრეტულად სისხლის სამართლის რისკების იდენტიფიცირება და შემდგომ მისი გადაგზავნა უკვე სამართალდამცა უწყებებში. ეს რა თქმა უნდა ეს შემთხვევა არ არის, აქ უფრო საუბარია სხვა ტიპის პასუხისგებლობის ნაწილზე, ეს არის ასე ვთქვათ მეტი ანგარიშვალდებულების საკითხები, რომელიც ბუნებრივია სამინისტროებთან თავის საქმიანობის დროს უნდა გაითვალისწინონ და უფრო მეტი ყურადღებით უნდა მოეპყრან სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს. კარგით, მადლობთ. დასუსტება.
სრულიად გეთანხმებით იმ ნაწილში, რასაც ქვია რეკომენდაციების შესრულება, მაგრამ მე მეორე კითხვას დავსვით ამის მაინტერესებს, რომ ხდება თუ არა იმ შენიშვნების ხარისხის ექსპერტიზა და გადანაწილება იმ პირობით ფაქტებს შორის, რომელსაც მე მქონდა მხედველობაში. რა თქმა უნდა, ანუ ეს თამდევი პროცესია აუდიტის, თუ კი კონკრეტული პასუხისმგებლობის საკითხი იკვეთება და ამის რისკები არსებობს, ბუნებრივია ის იგზავნება სამართალდამცავ უწყებებში, მათ შორის გვაქვს ფინანსურ აუდიტში შემთხვევები, როდესაც საკითხი გადაგზავნილია სამართალდამცავ უწყებებში, თუმცა არის რიგი საკითხები, რომელიც უკავშირდება შიდა კონტროლის მექანიზმების ნაკლოვანებებს, იგივე ამ აღრიცხვის ნაკლოვანებებს, სადაც არ იდენტიფიცირდება ასეთი რისკი, თუმცა ასე ვთქვათ, გაუმჯობესება წლების განმავლობაში არ გვაქვს. კი, ამის შეფასება ხდება. კარგით, მადლობთ. გადავიდეთ მეორე საკითხზე. საერთოდ ეს საკითხი არ მინდა ახლა ჩაურმავდეთ. ისინი ძლევენ რეკომენდაციებს, თუ ვინმე არ ასრულებს, ჩვენი პრობლემა არის პარლამენტის და არა მათი. ისინი გვეუბნებიან რაც ხდება და ამას შევეცდებით რომ ნენელა გამოვასწოროთ და ერთობლივად. კარგით, გავაგრძელოთ. შემდეგი საკითხი გახლავთ მოთხოვნებთან და ვალდებულებებთან დაკავშირებული ნაკლოვანებები. პირველი ქვესაკითხი ეს არის აღურიცხავი მოთხოვნები და ვალდებულებები. ეკონომიკის სამინისტროს სტრუქტურაში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირების მიერ გამოწერილი ჯარიმებიდან მიღებული შემოსავლების და დარიცხული მოთხოვნების ასახვა ორგანიზაციებმა 2023 წლიდან დაიწყეს. ფინანსურ ანგარიშგებაში აღრიცხული მონაცემები არ მოიცავს ინფორმაციას 2022 წელს დარიცხული ადმინისტრაციული ჯარიმებიდან მიღებული შემოსავლების და ასევე ინფორმაციას 2023 წლამდე დარიცხული და გადაუხდელი ჯარიმებიდან წარმოშობილი მოთხოვნების შესახებ. ჯანდაცვის სამინისტროს კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის აღრიცხული რეგულირების სააგენტოს მიერ 2023 წელს ჯანდაცვის პროგრამების გეგმიური და არაგეგმიური რევიზიისა და კონტროლის აქტების შესაბამისად დაკისრებული სამედიცინო დაწესებულებების მიერ უკან დასაბრუნებელი თანხები. ტექნიკური უნივერსიტეტის მიერ ვალდებულებად არ არის აღრიცხული საქართველოს ფინანსთა სამინისტროსა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან სამხრივი ქვესასესხო ხელშეკრულების პირობების გათვალისწინებით მიღებული სესხის თანხა. ასევე არ აქვს აღრიცხული სასამართლო გადაწყვეტილებით მომწოდებელი ორგანიზაციისათვის დაკისრებული დავალიანება. განათლების სამინისტროში მოთხოვნებისა და ვალდებულებების აღრიცხვაში არსებული ხარვეზების გამო როგორც მოთხოვნები, ასევე ვალდებულებები რიგ შემთხვევაში გაზრდილად, ხოლო რიგ შემთხვევებში პირიქით შემცირებულად არის წარმოდგენილი. ჯანდაცვის სამინისტრო რიგ შემთხვევებში არ ფლობს დაზუსტებულ ინფორმაციას მიმდინარე სასამართლო ან ადმინისტრაციული დავების შესახებ. სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე წარმოქმნილ მოთხოვნებზე ორგანიზაციამ ვერ წარმოადგინა აღსრულების შესახებ ინფორმაცია. 2007-2019 წლებში ინვენტარიზაციების შედეგად წარმოშობილ არაფინანსურ აქტივებთან დაკავშირებით სამინისტროს მიერ არ იყო განხორციელებული მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებები. ინვენტარიზაციის პროცესში ვერ მოხერხდა წინა წლებში წარმოშობილი მოთხოვნების ნაწილის იდენტიფიცირება. რეფერალური მომსახურების პროგრამის ფარგლებში აღრიცხული მოთხოვნების არსებობაზე და სისწორეზე რწმუნება ვერ იქნა მოპოვებული. შინაგან საქმეთა, სოფლის მეურნეობის, თავდაცვის, იუსტიციის, ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროებში, ასევე საქართველოს პარლამენტში ირიცხება ისეთი დებიტორული ან და კრედიტორული დავალიანებები, რომლებზეც პირველადი დოკუმენტები არ იძებნება, ან სხვადასხვა გარემოებების გამო მათი დაფარვის ალბათობა დაბალია. აღნიშნული დავალიანებები მოიცავს ძირითადად წინა პერიოდებში წარმოშობილ და ხანდაზმულ დავალიანებებს. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ასახულია სრულად დაქვითული ავანსი. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ანგარიშგებაში 2017-2020 წლებში სამართალდამღოების ოქმებით დარიცხულ ჯარიმების წარმოშობილ მოთხოვნების ნაწილზე 2021-2023 წლებში ბრუნვა არ ფიქსირდება. გარდა ამისა, ჯარიმებთან დაკავშირებული ჩარიცხვები 2022-2023 წლებში აღემატება ჩამოწერილ დებიტორულ დავალიანებებს. თავდაცვის სამინისტროს ჰოსპიტალის მხრიდან ხანდაზმული დავალიანებების მიღების მიზნით განხორციელებული ღონისძიებები არ არის საკმარისად ქმედითი. იუსტიციის სამინისტროში რიგ შემთხვევებში ვალდებულებების წარმოშობის წელი და კრედიტორების ვინაობა არ არის იდენტიფიცირებული. ვერ მოვიპოვეთ რწმუნება განათლების სამინისტროს 2023 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით წარდგენილ კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული სწავლის გადასახადიდან წარმოქმნილი შემოსავლების, ხარჯების, ვალდებულებების და მოთხოვნების საბოლოო ნაშთის არსებობაზე, წარმოშობაზე, სისრულესა და სისწორეზე.
მოთხოვნები და ვალდებულები, რომელიც აღრიცხული არასწორი კლასიფიკაციით ან არასწორი ღირებულებით, კერძოდ ეკონომიკის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული დებიტორი 2021 წლიდან დარიცხული რეგულირების საფასურის გადახდის ვალდებულებას აღარ ასრულებს და 2023 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით დავალიანებას არ ადასტურებს. ანგარიშგების თარიღისთვის დებიტორული დავალიანების ამოღებასთან დაკავშირებით აქტივობები არ განხორციელებულა. ვერ მივიღეთ რწმუნება ფინანსური ანგარიშგებაში მოკლებადიან კრედიტული დავალიანებების მუხლის სისრულეზე. ჯანდაცვის სამინისტროს ვალდებულებები მიმდინარე ანარიცხებით სრულად არ ასახავს 2023 წელს წარმოშობილ ანარიცხებს. მოთხოვნა ვალდებულებებთან დაკავშირებით ფინანსური აუდიტის ფარგლებში სულ გაიცა 4 რეკომენდაცია. რეკომენდაციები მიმართულია მოთხოვნებისა და ვალდებულებების უტყუარი აღრიცხვის უზრუნველსაყოფად და ძირითადად მოიცავს შემდეგ ღონისძიებებს. დავალიანებების რეალურობის დადგენა, დავალიანებების დაფარვის ალბათობის შეფასება და დებიტორ-კრედიტორების იდენტიფიცირება. მადლობთ. გადავიდეთ სამინისტროების მიხედვით. შარშანაც ბევრი ახალი ბრძანდებით და ვინც გალბატონიზია და მეთანხმება. ამ დებიტორულ კრედიტორულ დავალიანებაზე რამდენჯერ უნდა ვისაუბროთ, არ ვიცი. თუ კანონია შესაძლებელი შევცვალოთ, თუ სხვა რამე გასაკეთებელი გავაკეთოთ, შეუძლებელია 30 წლის წინანდელი დებიტორულ კრედიტორულ დავალიანებაზე ვისაუბროთ დღესაც. კარგით. პირველი დავიწყოთ განათლებაზე არის ერთი რეკომენდაცია. მე ვპასუხებ დიახ. აღნიშნულთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რომ მაშინვე იქნა რეაგირება ამ ნაწილში 2023 წლის 29 დეკემბერს მინისტრის ბრძანებით დამტკიცა ახალი პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც უკვე 2024 წლის 1 იანვრიდან მოქმედებს და პრაქტიკულად ძირითადი ნაწილი აღმოფხვრილია მითითებული რეკომენდაციების ნაწილში, ხოლო აღნიშნული დოკუმენტებით გაწერილია სტუდენტების სწავლის საფასურის მიხედვით განხორციელებული ოპერაციების ასახვა, აგრეთვე უცხოური ვალუტის ფარგლებში წარმოქმნილი დავალიანებებისა და შემოსავლების აღრიცხვა. ასე რომ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ეს რეკომენდაცია გაგვეთვალისწინებინა. მადლობთ. შეკითხვები არ არის. შემდეგი არის ჯანდაცვა გალბატონი ირინა. მადლობა. რამდენიმე საკითხს, რომელიც თემატურად და შინაარსობრივად ერთმანეთს უკავშირდება, გავაერთიანებ. გამოწვევად არის დასახელებული ის, რომ ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის აღრიცხულიო რეგულირების აგენტოს მიერ 2023 წელს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის რევიზიის და კონტროლის შედეგად სამედიცინო დაწესებულებისთვის დარიცხული ჯარიმის თანხები და უკან დასაბრუნებელი თანხები. ეხლა ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ მდგომარეობა დღეისთვის რადიკალურად არის შეცვლილი, იმიტომ რომ სამედიცინო დაწესებულებისთვის დაკისრებული ფინანსური ჯარიმების და უკან დასაბრუნებელი თანხების შესახებ ინფორმაცია ჯანმრთელობის ეროვნულ სააგენტოს, რომელიც გახლავთ ზოგადად ჯანდაცვის პროგრამების ადმინისტრირებაზე პასუხისმგებელი, მიეწოდა დაგვიანებით, ანუ მაშინ როცა უკვე 2023 წლის ფინანსური ანგარიშგება იყო უკვე წარდგენილი. თუმცა ამის შემდეგ ცხადია მონაცემების კორექტირება დაუყოვნებლივ განხორციელდა და უკვე კორექტირებული მონაცემები იქნება ასახულია 2024 წლის ფინანსურ ანგარიშგებაში. ასევე საუბარია იმაზე, რომ სამინისტროში ირიცხება ისეთი დებიტორული და კრედიტორული დავალიანებები, რომელთა დაფარვის ალბათობაც ძალიან დაბალია და თქვენც წეღან ხაზი გაუსვეთ ამ მომენტს. საქმე იმაშია, რომ ეს დავალიანებები არის მართლაც წარმოშობილი ძალიან დიდი ხნის წინ. და ამ მომენტისთვის არის ძირითადად ხანდაზმული. საუბარი არის ძალიან დიდი მოცულობის დოკუმენტაციაზე, სადაც ფაქტია, რომ ამ ვალდებულებების წარმოშობის წყაროს და პირველადი დოკუმენტების მოძიებაც კი ძალიან ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია. თუმცა ჩვენ ახლა ცხადია ვაცნობიერებთ იმას, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ფინანსურ ანგარიშგებაში ეს ყველაფერი უნდა იყოს დეტალურად და სკრუპულოზულად აღწერილი. აქედან გამომდინარე, აი ზუსტად ინვენტარიზაციის დროს, რომლის დაწყებასაც ვაპირებთ გასულ წელს, ეს სიტუაცია უნდა გამოსწორდეს. პირველ რიგში უნდა იქნეს იდენტიფიცირებული სფეროები, სადაც არსებობს თუნდაც მცირე ალბათობა იმის, რომ სამინისტროს მიმართ არსებული დავალიანებები, თუ ისინი არ არის ხანდაზმული, სრულად თუ არა ნაწილობრივ მაინც დაკმაყოფილდეს, ცხადია, თუ არსებობს ამისი პოტენციალი და მეორე მხრივ უნდა განსაზღვროთ სამინისტრო კვლავ ვალდებულია თუ არა გაისტუმროს ის ვალდებულებები მათი ხანდაზმულობის ვადიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი უნდა გაანალიზდეს მომდევნო წლიდან დაწყებული ინვენტარიზაციის პირობებში. მადლობა. კი ბატონო, ძალიან კარგად აღწერეთ, მაგრამ მაგას გეუბნებით, რომ კი ბატონო, აი
ძველი არის და არ იძებნება დოკუმენტაცია, ხო? ხო არის ამის ან პრეცედენტი, როგორ აკეთებდნენ? თუ არ არის პრეცედენტი, მაშინ ამ ხელა სამინისტროა, იურიდიული დეპარტამენტი ყავთ, ფინანსის სამინისტროს კითხეთ. შეიძლება კანონიაში შესაძლებელი ამ თავრობის დადგენილება არის. ხო არ შეიძლება, რაც უფრო მეტი დრო გავა, ეს დოკუმენტაცია ხო კიდევ უფრო დაიკარგება, ხო არ მოემატება რა. როდემდე უნდა იყოს 92 წელში მიღებული დავალიანება, რომელიც რაღაც მონაცემებს ანაფუჭებს კი ან აკეთილშობილებს რა. ამაზეა საუბარი. გასაგებია თქვენი პასუხი, კი ბატონო. შემდეგ გვაქვს თავდაცვის სამინისტრო ბატონი იოსები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თავდაცვის სამინისტროს ჰოსპიტალის მხრიდან ხანდაზმული დავალიანების მიღების განსახორციელებელი ღონისძიებები არ არის საკმარისი ქმედით. მოგახსენებთ, რომ აღნიშნული დავალიანებები ძირითადად ერიცხებათ პაციენტებს, რომლებიც არ არიან თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, არ არიან თავდაცვის სამინისტროს მოსამსახურეები და არიან მოქალაქეები, უბრალოდ მოქალაქეები. აღნიშნული დავალიანების იდენტიფიცირების კუთხით ძირითადად დღეს უკვე დაწყებული გვაქვს პროცესი, მაგრამ ძირითადი ნაწილი ძალიან ძველია და რიგი ზოგიერთი მათგანი ცოცხალიც არ არის. შესაბამისად, იდენტიფიკაცია მიმდინარეობს და მხოლოდ აი ამ იდენტიფიკაციის შემდეგ და შესაბამისი ღონისძიების გატარების შემდეგ მოვახდენთ განსაზღვრული პრობლემების ალბათობის შეფასებებს. კი ბატონო, შეკითხვა ხომ არ არის? არ არის. იუსტიციის სამინისტრო, ბატონო გიორგი. თუ გნებავთ, ქალბატონმა უპასუხოს, ახლა შემოგძობთ. კი. არ არის პრობლემა, ჩვენ გეტყვით, მოგესალმებით. ხო, ან ჩვენს რეკომენდაციებთან მიმართებით ორი ძირითადი იყო, ჩვენ ვეთანხმებით ყველა რეკომენდაციას. პირველთან მიმართებით მოგახსენებთ, რომ ჩვენ დაგეგმილია საინვენტარიზაციო კომისიის შექმნა, რომელიც კონკრეტული მიმართულებით დაიწყებს მუშაობას. აქ შესაბამისი საპატიო მიზეზები იყო და ეს ჩვენ გაჟღერებულიც გვაქვს არაერთ ფორმატში. რაც შეეხება მეორეს ციფრული მმართველობის სააგენტო ჩვენი სიპი მუშაობს ამ მიმართულებით კონკრეტულ პროგრამაზე, რომელიც ასევე არაერთ ფორმატში გვაქვს ჩვენ ეს გაჟღერებული ინფორმაცია და ახლო პერიოდში განხორციელდება ამ პროგრამის იმპლემენტაცია, გაშვება და ვფიქრობთ, რომ ეს საკითხიც მოგვარდება. მადლობთ, შეკითხები ხომ არ არის? არ არის. შემდეგ ბატონო მარიამ, თქვენი არის. შესაძლოა. მადლობა. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული დებიტორული დავალიანებები უკავშირდება ძალიან ძველ პერიოდს, ეს არის დაახლოებით 1996-2009 წლის პერიოდის დებიტორული დავალიანებები. სამინისტრო ამ კუთხით მუშაობს და ეტაპობრივად იდენტიფიცირებას ახდენს და შემდგომ ამ დავალიანების ჩამოწერას და მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით მინიმუმამდე არის დაყვანილი დებიტორული დავალიანების ჩამოწერები. მადლობთ. ბოლო რეკომენდაცია ბიბლიოთეკას ეხება და კულტურის სამინისტროს თხოვ. აგნებავთ თუ სხვა ბრძანეს კი ბატონო. მოგესალმებით, მოგეხსენებათ პერიოდი, რომელიც შესწავლილი იქნა აუდიტის სამსახურის მიერ მაგდროს პარლამენტში იყო და შესაბამისად მიუხედავად ამისა დაწყებული გვაქვს რეკომენდაციების შესრულება და თუნებას მომცემთ ბატონ მირიანი უფრო დეტალურად მოგახსენებთ სად ვართ ამ მიმართულებით. მოგესალმებით. ყველა რეკომენდაცია, რომელიც ჩვენს მიმართ იქნა გამოვლენილი სრულდება. პირველ საკითხზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას, ეს არის შენობა ნაგებობების ისტორიული ღირებულების დადგენას და ამ საკითხთან დაკავშირებით როგორც შემდგომ სამინისტროსთან მუშაობთ, ასევე საჯარო რეესტრთან. აქ იყო საუბარი, რომ მიწის ნაკვეთების და შენობების გამიჯვნა მომხდარიყო და ცალ-ცალ ღირებულება დადგენილიყო. გარდა ამისა, საკითხი ეხება ძველ დავალიანებებს, რომელიც არის 98-99 წლების და ამ თვალსაზრისითაც მუშაობთ. გარდა კიდევ ერთი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც გულისხმობს წიგნადი ფონდის შესახებ აუდიტის სამსახურმა შეამოწმა 2022-23 წლებში ჩვენი წიგნადი ფონდის საკითხი და პასუხისგებელი პირების გამოვლენას. ეს უკვე შევასრულეთ და ყველა წიგნად ფონდს პასუხისგებელი პირი ყავს, ვინც
უშუალოდ ვისაც ექვემდებარება უშუალოდ. ასევე ინვენტარიზაციის დროს ქონებაზე პასუხისმგებელი პირების დავა გამოვავლინეთ და შესაბამისად ბრძანებით გენერალური დირექტორის ბრძანებით უკვე დადგენილი ეს პასუხისმგებელი პირები. კი ბატონო, უბრალოდ ერთი ყველანი ბრძანებთ, რომ მიმდინარეობს მუშაობა და იმედია, კაისად აღარ მოხდება ეს რეკომენდაციაში. აუცილებლად ბოლომდე იქნება შესრულებული. კარგით, შეკითხვები თუ არ არის, გადავდივართ, შეკითხვა ხო არ არის ამ თემაზე. შემდეგ საკითხს ეკითხოთ. შემდეგი საკითხი გახლავთ აღრიცხვა ანგარიშგების ნაკლოვანებები. სააღრიცხვო პოლიტიკისა და განმარტებითი შენიშვნების ხარვეზები. ეკონომიკის, ჯანდაცვის, თავდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროებში, ასევე საქართველოს პარლამენტში არ არის შემუშავებული, დამტკიცებული აღრიცხვის ინსტრუქციით მოთხოვნილი სააღრიცხვო პოლიტიკა. ზოგიერთ შემთხვევაში კი ორგანიზაციებში ვლინდება სპეციფიკური ოპერაციები და მოვლენები, რომლებიც მოითხოვენ სააღრიცხო პოლიტიკის დაზუსტებას ან სრულყოფას. ინფრასტრუქტურის, ეკონომიკის, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის, თავდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროებში არასრულყოფილად ხდება სასამართლო დავების მოსალოდნელი შედეგების შეფასება და ფინანსურ ანგარიშგებაში ასახვა. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ წარდგენ ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის დაცული სააღრიცხვო ინსტრუქციით განსაზღვრული განმარტებითი შენიშვნების წარდგენის პრინციპები. იუსტიციის, შინაგან საქმეთა, სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის სამინისტროების დაქვემდებარებულ ზოგიერთ ორგანიზაციაში აღრიცხვა ხორციელდება საკაცო მეთოდით. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის წარმოქმნილი ინფორმაცია გამოყენებული მიდგომების შესაბამისად გაკეთებული სააღრიცხვო შეფასებების შესახებ. იუსტიციის სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაში შემოვალ ზოგიერთ ორგანიზაციაში შიდა წარმოების არამატერიალური აქტივებზე არ არის შემუშავებული ხარჯების კაპიტალიზაციის სააღრიცხვო პოლიტიკა. აღრიცხვის ინსტრუქციის მიხედვით საჯარო სექტორის კომერციულ ერთეულებში არსებული წილების აღრიცხვისთვის გამოიყენება კაპიტალ მეთოდი, რაც ეკონომიკის სამინისტროს აპარატსა და ქონების ეროვნულ სააგენტოში არ არის გამოყენებული. სამინისტროში ასევე არ არის დასაბუთებული არამატერიალური აქტივებზე მინიჭებული საერთო მომსახურების ვადების განსაზღვრის საკითხი. საქართველოს პარლამენტში არ არის განსაზღვრული რემონტზე გაწეული დანახარჯების კაპიტალიზაციის პოლიტიკა. ასევე არ არის დანერგილი ნეტო სარეალიზაციო ღირებულების განსაზღვრის მეთოდები. შემდეგი საკითხი არის აქტივებზე დარიცხული ცვეთის ნაკლოვანებები. განათლების სამინისტროში ისეთ ძირითად აქტივებს, რომლებიც არ შესულა მუშა მდგომარეობაში და არ გამოიყენება, დარიცხული აქვს ცვეთა. ჯანდაცვის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ძირითადი აქტივების დაგროვილი ცვეთა გაზრდილად არის წარმოდგენილი. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ხარვეზები გამოვლინდა საგზაო მაგისტრალების წინა წლებში დაგროვილ ცვეთასთან დაკავშირებით. იუსტიციის სამინისტროში გამოვლინდა არასწორი კლასიფიკაციის გამო ცვეთის დარიცხვის შედეგად განულებული აქტივები. ეკონომიკის სამინისტროში არ მომხდარა აქტივების სასარგებლო მომსახურების გადასინჯვა, რის გამოც 2023 წელს სრულად არის გაწვეთილი და განულებული გარკვეული ძირითადი აქტივები. იუსტიციის და შინაგან საქმეთა სამინისტროში არ მომხდარა ცვეთის შედეგად განულებული აქტივების, რომლებიც კვლავ გამოიყენება სასარგებლო მომსახურების ვადების გადასინჯვა, ხოლო განუსაზღვრელი მომსახურების ვადის მქონე აქტივები არ არის შემოწმებული გაუფასურებაზე. ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურის სამინისტროებში, ასევე საქართველოს პარლამენტში არ არის დაცული ოპერაციათა დროში გამიჯვნის პრინციპი, რის გამოც გარკვეულ შემთხვევაში ოპერაციები მიკუთვნებული არასწორ საანგარიშგებო პერიოდს. განათლების, ეკონომიკის, ინფრასტრუქტურის, სოფლის მეურნეობის სამინისტროებში და საქართველოს პარლამენტში ხარვეზები გამოვლინდა ფინანსური და არაფინანსური აქტივების და შემოსავლების ხარჯების ფინანსთა მინისტრის ბრძანებასთან დამტკიცებული ინსტრუქციით არსებულ მუხლობრივ კლასიფიკაციასთან დაკავშირებით. უზუსტობების აღრიცხვა მონაცემებში. განათლების სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული თანხების შეუსაბამოა საბუღალტრო მონაცემებთან, ხარვეზები ვლინდება შიდა ჯგუფური ოპერაციების ელიმინაციასთან და არსებითი შეცდომების რეტროსპექტიულ გადაანგარიშებასთან დაკავშირებით. სტრუქტურაში შემოვალ ორგანიზაციებს შორის განსხვავებულია სააღრიცხვო პრაქტიკა. რიგ შემთხვევაში ხდება ოპერაციების არაზუსტი ღირებულებით აღრიცხვა. ინფრასტრუქტურის სამინისტროში შესაძლოა გაუფასურებული ვარგისი და ჩამოსაწერი მარაგების შესახებ ინფორმაცია არ არის ასახული 2023 წლის ფინანსურ ანგარიშგების განმარტებით შენიშვნებში. ასევე განმარტებით შენიშვნა ნომერი 22 არ არის მომზადებული აღრიცხვა ანგარიშგების ინსტრუქციების მოთხოვნების გათვალისწინებით. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული ვალდებულები გაზრდილად, ხოლო შემოსავლები შემცირებულად არის წარმოდგენილი. სამინისტროს ფინანსური შედეგების ანგარიშგებაში ასახული შესაძარის ინფორმაცია გაზრდილია, რაც 2022 წლის 31 დეკემბრით წარმოდგენილ კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში ექვემდებარებოდა ელიმინირებას.
შინაგან საქმეთა სამინისტროს საგადასახადო აღრიცხვის ბარათზე ერიცხება ზედმეტობა, რაც არ არის აღიარებული მოთხოვნის ანგარიშზე. სამინისტროში არ არის შემუშავებული ერთგვაროვანი პრაქტიკა ჯარიმების აღრიცხვასთან დაკავშირებით. მომსახურების აგენტოს მიერ მომსახურების გაწევიდან მიღებული შემოსავლები აღირიცხება საკასო მეთოდით და ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის გამჟღავნებული სახელმწიფო სახელით ადმინისტრირებადი კატეგორიების შესახებ ინფორმაცია. ეკონომიკის სამინისტროს ანგარიშგებაში მატერიალური მარაგებისა და მცირეფასიანი აქტივების ანგარიშები ნაჩვენებია ექსპლუატაციაში გადაცემული აქტივები. წინა პერიოდში დაშვებული არსებითი შეცდომების და მათი გამოსწორების გამო ხარვეზები გამოვლინდა შემოსავლების, ხარჯების და მოთხოვნების მუხლებთან დაკავშირებით. ასევე არ მომხდარა განუსაზღვრელი მომსახურების ვადის მქონე აქტივების გაუფასურების ტესტირების ჩატარება. საქართველოს პარლამენტში არაა დადგენილი გამოყენების აღდგენითი ღირებულების დადგენის მეთოდები. განუსაზღვრელი ვადის მქონე არამატერიალური აქტივები არ არის შემოწმებული გაუფასურებაზე. სახელმწიფო კომპანიებში არსებული წილების აღრიცხვის ნაკლებობები. ეკონომიკის, ჯანდაცვის, თავდაცვის, სოფლის მეურნეობის და იუსტიციის სამინისტროების ფინანსურ ანგარიშგებებში არ არის დაცული სახელმწიფო კომპანიებში არსებული წილების აღრიცხვის პრინციპები. კერძოდ, ეკონომიკის და თავდაცვის სამინისტროების ანგარიშგებაში არ არის მოცემული ინფორმაცია მათი მმართველობის ქვეშ მყოფი ყველა საწარმოს შესახებ. ეკონომიკის სამინისტროს მიერ სრულად არ არის აღრიცხული სახელმწიფო კომპანიებში განხორციელებული შენატანები. ეკონომიკის, ჯანდაცვის და იუსტიციის სამინისტროების მიერ არ არის გათვალისწინებული წილების აღრიცხვის ბუღალტრული აღრიცხვის პრინციპები, კერძოდ არ არის დაცული კაპიტალ მეთოდის მოთხოვნები. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფინანსურ ანგარიშგებაში ინვესტიციები წილობრივ ინსტრუმენტებში განსხვავდება აუდირებული მონაცემებისაგან. აღრიცხვა ანგარიშგების მიმართულებით ფინანსური აუდიტის ფარგლებში სულ გაიცა 10 რეკომენდაცია. რეკომენდაციები მიმართულია აღრიცხვა ანგარიშგების ნაკლებობების აღმოსაფრველად და ძირითადად მოიცავს შემდეგ ღონისძიებებს. ბუღალტრული აღრიცხვისა და ფინანსური ანგარიშგების სისტემის გაუმჯობესება, სააღრიცხვო პოლიტიკის შემუშავება და დანერგვა, აღრიცხვაში დარიცხვის მეთოდის გამოყენება, შიდაჯგუფური პროცედურების ელიმინირება და სასარგებლო მომსახურების ვადების გადახედვა, სახელმწიფო კომპანიაში არსებული წილების სათანადო აღრიცხვა და აღრიცხვა ანგარიშგებაში კონტროლის მექანიზმების შემუშავება. მადლობა. თუ რაიმე შენიშვნა არ არის, გადავიდეთ სამინისტროების მიხედვით. ქალბატონო ზია, პირველი თქვენი ინფრასტრუქტურა, ორი რეკომენდაცია. კი ბატონო, მოგესალმებით. რეკომენდაციასთან დაკავშირებით, რომელიც მითითებული არის არაერთგვაროვან მიდგომასთან დაკავშირებით, ჩვენ შიდა სააღრიცხვო პოლიტიკით დავარეგულირებთ აღნიშნულ საკითხს, რომელიც სასამართლო დავებთან დაკავშირებით აღრიცხვიანობას საკითხს რაც ეხება. ხოლო რაც შეეხება 22 დანართთან დაკავშირებით, რეალურად პირველად იყო ის 22 დანართი და შესაბამისად არასრულ ყოფილად ჰქონდა შევსებული, შესაბამისად ისიც გამოსწორდება, თუ შემდგომშიც კვლავ გაგრძელდება აღნიშნული 22 დანართის შევსების საკითხი. მადლობა. მადლობთ. თუ შეკითხვა არ არის, გარემოს დაცვასთან ბატონი ზურავი. მოგახსენებთ, თქვენთანაც ორი შენიშვნა არის. კი ბატონო, მოგახსენებთ ყველაზე. ესე იგი, ერთი პოზიცია იყო, რაც უკავშირდებოდა წლიდან წლამდე ბალანსის აცდენას ამ ნაწილში და წინა პოზიციასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ეს ძირითადად ეხებოდა გარემოზე ზედამხედველობის დეპარტამენტის საქმიანობას. რეკომენდაცია შესრულებულია უკვე 2024 წლის ფინანსურ ანგარიშგებაში, ეს მონაცემები გასწორებულია და საერთოდ სახაზინო კოდზე მითითება ბევრად ეშველება ამ საქმეს. მეორე პოზიცია იყო დაკავშირებული კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშებაში ელიმინირების საჭიროებას. ამ რეკომენდაციას ვითვალისწინებთ თელ სისტემაში ჩვენ ვიყენებთ დარიცხვის მეთოდს, საკასო მეთოდს შეიძლება გქონდეს აღდგილი მხოლოდ დონორების ქვეშ მიმდინარე ზოგიერთ პროგრამაში. ამ ნაწილშიც მდგომარეობა გამოსწორებულია და მათი მონაცემები ხდება კონსოლიდირებულ აღრიცხვაში. ასევე იყო საწარმოთა წილობრივ ფინანსურ ანგარიშგებაში ინვესტიციების წილობრივ ინსტრუმენტებში ასახვის სიზუსტეს. ამ მხრივაც ჩვენ დავგეგმეთ მთელი რიგი ღონისძიებების ბიუჯეტირების ნაწილში უნიფიცირებული მიდგომის უზრუნველსაყოფად სისტემაში მოქმედ საწარმოებში და ვფიქრობთ ესეც მყისიერად გამოიწვევს დადებს შედეგს. მადლობა. მადლობთ. შეკითხვები არ არის. ქალბატონო მარიამ, 4 რეკომენდაცია არის.
კი ბატონო, ვეთანხმებით წარმოდგენილ რეკომენდაციებს. ეს რეკომენდაციები და ეს უზუსტობების საღრიცხვო მონაცემებში ძირითადად დაკავშირებული არის იმით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს დღესდღეობით არ აქვს დამტკიცებული ერთიანიში და საღრიცხვო პოლიტიკის დოკუმენტი. ამ კუთხით მუშაობა დაწყებული გვაქვს, თუმცა ჯერჯერობით კვლევის ეტაპზე ვართ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სისტემა არის და თითოეული დანაყოფის დონეზე უნდა ფინანსური აღრიცხვა ანგარიშგების ნაწილში მოხდეს საკითხების შესწავლა, რომ მე ეს ყველაფერი გაერთიანდეს ერთ საღრიცხვო პოლიტიკის დოკუმენტში. და სავარაუდოდ ჩვენი ვადები და სამოქმედო გეგმით ვფიქრობთ, რომ 2027 წლის ბოლოსთვის დამტკიცებული გვექნება საღრიცხვო პოლიტიკა, რომელიც უკვე 2028 წლიდან შევა ძალაში. მადლობა. ქალბატონო სოფო 27 წელში იქნება და თუ აღმოყოფილებს ეს მოთხოვნა ერთი და მეორე თუ ასე არის ეს ობიექტურია, მაშინ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ მოხდეს შეუსრულებლებში და მიმდინარე სტატუსი რო კონდეს. დიახ, რა თქმა უნდა. უბრალოდ დაზუსტება, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აუდიტი ახლახანს დამტკიცდა, ჯერ სამოქმედო გეგმა არ არის წარმოდგენილი ოფიციალურად, ანუ სისტემის მეშვეობით და შესაბამისად ჩვენ შორის არ მომხდარა მსჯელობა სამოქმედო გეგმის საკითხებზე და ბუნებრივია მათთან გავივლით ამ საკითხებს და შევჯერდებით. მადლობთ. პარლამენტი 4 რეკომენდაცია. ბატონო კახავენის საუბრებს. მე გეტყვით და მე მოგესალმებით. ესე იგი შენიშვნებიდან ერთი იყო საღრიცხვო პოლიტიკის დოკუმენტთან დაკავშირებით, ამაზე მიდის მუშაობა და თითქმის დასრულებულია ეს დოკუმენტი და წლის ბოლომდე ხო კი ბატონო. მეორე იყო რემონტზე გაწეული დანახარჯების კაპიტალიზაციის პოლიტიკასთან დაკავშირებით და ამაზე ეს გათვალისწინებულია უკვე და მომავალი წლიდან უკვე მას კი ბატონო. ფინანსური არაფინანსური აქტივების შემოსავლების ხარჯების ფინანსთა მინისტრის ბრძანებით დამტკიცებული ინსტრუქციით არსებული მუხლობრივი კლასიფიკაციასთან დაკავშირებით. ეს ხარვეზი იყო და გამოვასწორეთ უკვე ასწორებულია. აქ იყო კიდევ განუსაზღვრელი ვადის მქონე არამატერიალური აქტივები არ შემოწმებულა გაუფასურებაზეო და ამასაც გავითვალისწინებთ. კარგი, მადლობთ. შეკითხვები ხომ არ არის? ჩვენ დაგვდა ეროვნული ბიბლიოთეკა და ჰერალდიკის დეპარტამენტი. ბატონო გიორგი, ალბათ ვინ საუბრობს ამ თემაზე? ჩვენი მხრიდან რაზეც მიდის მუშაობა, ისინი მოგახსენათ ბატონო მერიანმა, ახალი საკითხები, რაც ახალ ამ დასკვნით არის გათვალისწინებული იქნება და ვიმუშავებთ ამ თემაზე. არის ეს ერთ იგივე სულ უბრალოდ სხვა მარტივზე საუბრობთ. და მერიან რას თქვი? დიახ, ვეთანხმები ბატონ გიორგის, რასაკვირველია, როგორც მოგახსენეთ, გათვალისწინებული იქნება ყველა შენიშვნა და ყველა მითითება და ამ საკითხებზე მუშაობს აქტიურად. გაცნობილი ხართ? დიახ, რასაკვირველია, გაცნობილი ვარ და აქტიურად მუშაობთ ყველაფრის გამოსასწორებლად, ასე რომ შემდეგ შეხვედრაზე, შემდეგ წელს ეს ყველაფერი იქნება მოგვარებული. კარგით, მადლობთ. ეკონომიკა არ ჩანს თქვენი ხელმძღვანელთან. უწოჩიოთ ჩვენ რეკომენდაციებთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ პოლიტიკასთან დაკავშირებული შენიშვნები სამწუხაროდ იგივენაირად გვაქვს, იმიტომ რომ შემუშავება ჩვენ საკმაოდ დიდი სტრუქტურა გვაქვს და პოლიტიკის ერთიანი დოკუმენტის სისტემისთვის შემუშავება ჯერჯერობით ვერ გახორციელდა. კონკრეტულად ესეც ვერ ვიტყვი, რაც შეეხება ქონების ეროვნული სააგენტოს თან მიმართებაში შენიშვნებს აღრიცხვის წილების და კაპიტალთან დაკავშირებული მათ შექმნეს სპეციალური სამსახური, რომელმაც 24 წლიდან 24 წლის შუალედიდან, რომელიც მყისიერად ახორციელებს და მსგავსი შენიშვნები იმედია, რომ უკვე გამოსწორებული იქნება 25 წლის ანგარიშგებაში, 24-ში ნაწილობრივ და 25-დან უკვე იქნება, იმიტომ რომ ეს 23 წლის ფინანსური ანგარიშგებაა და იმის შემდეგ ჩვენს გადავდგით ნაბიჯები. როდესაც მომზადდება ბატონი ვახტანგი, გააცანით თქვენი შეპირებები, რომ არ იფიქროს რომ
მე არ მithქვია ვარ დღეს. საბატონო სოფო, ეკონომიკის სამინისტროსთან ბევრი არ მოხვედრილა რეკომენდაციაში, მაგრამ საუბარი ეხლაც უსმინეთ ჩვენ, ამიტომ ყურადღება მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ. კარგი, გადავიდეთ ბოლო საკითხზე. ეს არის კონტროლის გარემოს გაუმჯობესება. ზოგადი კონტროლის მექანიზმების ნაკლოვანებები. შინაგან საქმეთა, სოფლის მეურნეობის, ეკონომიკის და იუსტიციის სამინისტროების ინფორმაციული საფრთხეებასთან დაკავშირებული საკითხები საჭიროებს გაუმჯობესებას და კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოყვანას. ეკონომიკის სამინისტროში არაფინანსური აქტივების მართვის, სუბსიდიის მუხლით გაწეული ხარჯების და საზღვაო აკადემიაში სწავლიდან მიღებული შემოსავლის პროცესებში კონტროლის მექანიზმები ხასიათდება ნაკლოვანებებით. ასევე აუქციონის ფარგლებში წარმოშობილი ვალდებულებებს და დასაქმებულთა ნამუშევარ საათების აღრიცხვასთან დაკავშირებით გამოვლინდა ნაკლოვანებები. განათლების სამინისტროს ორ დაქვემდებარებულ ორგანიზაციაში საბუღალტრო აღრიცხვისთვის არ გამოიყენება სპეციალიზებული პროგრამები. საქართველოს მთავრობის დადგენილების ფარგლებში სტატუსში ჩერებული პირებისთვის ჩამოწერილი თანხებში გამოვლენილია პირები, რომლებიც არ აკმაყოფილებდნენ დადგენილებით განსაზღვრულ კრიტერიუმებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში სრულყოფილად არ არის დანერგილი ფინანსური გარანტიების სააღრიცხვო სისტემა და არ არის შემუშავებული მათი სააღრიცხვო პოლიტიკა. არ არის დამტკიცებული მატერიალური ფასეულობების ნომენკლატურა და მატერიალური რეზერვების სახელმწიფო პოლიტიკა. იუსტიციის სამინისტროს აპარატში ბუღალტრული აღრიცხვა არ წარმოებს შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით. სამინისტროში ხარვეზები ვლინდება ასევე ძირითადი აქტივებისა და მატერიალური მარაგების აღრიცხვასთან და შესაბამისი რეესტრების წარმოებასთან დაკავშირებით. ჯანდაცვის სამინისტროში მატერიალური მარაგების მართვის და აღრიცხვის ელექტრონული სისტემა არ არის ინტეგრირებული ბუღალტრული აღრიცხვის სისტემასთან. ასევე ძირითადი აქტივების რეესტრები არასრულყოფილია. ერთ-ერთი ორგანიზაციის ყველა განხორციელებული ოპერაცია ბუღალტრულ აღრიცხვაში არ არის სრულად ასახული და სამინისტრო სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს სესხის გაცემის პირობების მონიტორინგს. თავდაცვის სამინისტროში სპეციფიკური აქტივების აღრიცხვა ძირითადად მანუალურად და Excel-ის საშუალებით ხორციელდება. ანალოგიურად ხორციელდება საწარმოების საწყობებში მასალების მოძრაობის კონტროლი. არ ხდება საწარმოების მართლობითი აღრიცხვა. სამინისტროს ჰოსპიტალის პაციენტთა რეგისტრაციის პროგრამა არ არის ინტეგრირებული ბანკის გადახდების სისტემასთან, შესაბამისად არ ხდება გადახდილი თანხების ელექტრონული კონტროლი. კონტროლის გარემოს გაუმჯობესების მიზნით ფინანსური აუდიტის ფარგლებში სულ გაიცა 7 რეკომენდაცია. რეკომენდაციები მიმართულია ეფექტიანი კონტროლის გარემოს უზრუნველსაყოფად, ძირითადად მოიცავს შემდეგ ღონისძიებებს. დეტალური პროცესების და პროცედურების ჩამოყალიბება, ეფექტიანი მონიტორინგის სისტემების დანერგვა და სათანადო დოკუმენტირება. მადლობთ. ჯანდაცვა, ქალბატონო ირინე. ორი სიტყვით აღრიცხვა ანგარიშების თემაზეც მინდა გითხრათ. ამ ნაწილში რეკომენდაციები ძირითადად შეეხებოდა სამინისტრო სისტემაში სააღრიცხვო პოლიტიკის დოკუმენტის არარსებობას. ამ მხრივ ვითარება არის გამოსწორებული თვითონ სამინისტროს ერთიანი სააღრიცხვო სისტემის პოლიტიკის სამსახური დოკუმენტის პროექტი არის შემუშავებული. ახლა ამჟამად ძალიან აქტიურად განიხილება სამუშაო ჯგუფის ფარგლებში და წლის ბოლომდე ჩვენ ვგეგმავთ ამის დამტკიცებას, თუმცა განსხვავებული მდგომარეობა არის სამინისტროს კონტროლს დაქვემდებარებულ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებში. რამდენიმე მათგანმა უკვე დაამტკიცა ასეთი სააღრიცხვო პოლიტიკის დოკუმენტი. ეს არის NCDC, დაავადებათა კონტროლის ცენტრის, რონვის სააგენტო, სოციალური მომსახურების სააგენტო, დასაქმების სააგენტო და შრომის ინსპექციის სამსახური. სხვადასხვა აი სამინისტროს იმ ერთიან დოკუმენტში, რომლის დამტკიცებას წლის ბოლომდე ვგეგმავთ, ასახული იქნება სახელმწიფო კომპანიებში წილების აღრიცხვის პრინციპები, რაზეც ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნაში არის საუბარი. ეხლა რაც შეეხება ზოგადი კონტროლის მექანიზმებს, აქ დასახელებული გამოწვევა ძირითადად უკავშირდება იმას, რომ სამინისტროს მიერ სათანადოდ არ ხდებაო მის მიერ გაცემული სესხის ხელშეკრულებების პირობების მონიტორინგი. ამ ნაწილში ჯერ კიდევ 2023 წელს დაიწყო რეკომენდაციების შესრულება და სამინისტროს მიერ წერილი გაეგზავნა ყველა იმ სამედიცინო დაწესებულებას, რომელსაც სამინისტროს მიმართ გააჩნდა რაიმე სახის სასესხო დავალიანება იმ მოთხოვნით, რომ მათ ეღიარებინათ ამ დავალიანების არსებობა. ეხლა მე ძალიან მოკლედ გეტყვით სტატისტიკურ მონაცემებს, რა მდგომარეობა გვაქვს ამ თვალსაზრისით. დღეს მდგომარეობით, ესე იგი 84 კლინიკიდან სესხი ნებაყოფლობით აქვს დაფარული 8 კლინიკას, ჯამური ოდენობა არის თანხის 40,570 ლარი.
76 კლინიკიდან სახელმწიფო პროგრამებში ჩართულია 63 კლინიკა, დარჩენილი 13 კლინიკიდან 9-ს მოეთხოვა წერილობითი ფინანსური დოკუმენტაციის წარდგენა და აუდიტის დასკვნის, ხოლო აქედან კიდევ დარჩენილი 4 კლინიკიდან 2-ის მიმართ 2024 წელს დაწყებულია იძულებითი აღსრულების ღონისძიებები, ანუ სააღსრულებო წარმოება და რაც შეეხება 2 კლინიკას, მათ იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ შეწყვიტეს სამედიცინო საქმიანობა, თუმცა მათ აქვს ამის დროს მიმართ გადასახდელი პირგასამტეხლო და აი სწორედ აქედან გამომდინარე სამის რომ შესაბამისი 2 საქმე გააგზავნა სასამართლოში განსახილველად. ზოგადად სამედიცინო დაწესებულების მხრიდან იმის შესახებ თუ რამდენად ხდება სასესხო ვალდებულების სახსესხო ხელშეკრულებიდან გამომდინარე ვალდებულების შესრულება, ჩვენი საფინანსო ეკონომიკური დეპარტამენტის მხრიდან მუდმივად ხორციელდება მონიტორინგი და კონტროლი დაახლოებით 3-6 თვეში ერთხელ. მადლობა. მადლობთ. თავდაცვა ბატონი იოსებ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რაც შეეხება თავდაცვის სამინისტროს სპეციფიკური აქტივების აღრიცხვას Excel-ით რომ ხორციელდება, დიახ, მოგახსენეთ, ხორციელდება, დიახ, ვეთანხმები ამ რეკომენდაციას. ჩვენ დაწყებული გვაქვს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მუშაობა, იქიდან გამომდინარე, რომ თავდაცვის სამინისტროს ძირითადი ნაწილი წარმოადგენს გრიფით საიდუმლო ქონებას, აუცილებელი არის ყველა ნაწილში მეყმანილი იქნას დაცული ქსელი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შემდგომ ამ პროგრამის გამართული მუშაობა. დაწყებული გვაქვს, რომ ყველა ნაწილში მივიდეს დაცული ქსელი და ეტაპობრივად გავდივართ. ამავდროულად მიმდინარეობს სამუშაოები პროგრამის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, რომელიც მალე დასრულდება და სავარაუდოდ 27 წელში დავასრულებთ დაცული ქსელის მოწყობას და პროგრამულ უზრუნველყოფა უფრო მალე დასრულდება, დაცული ქსელის მოწყობას ალბათ 27-ში დავასრულებთ. მადლობთ. შენიშვნების შეკითხვები არ არის. პარლამენტი ბატონო კახა, ერთი შენიშვნა არის. სოფო პარლამენტთან დაკავშირებით ის აქ შემდეგი არის ერალტიკა და ბიბლიოთეკა და მაშინ თქვენ იყავი და მოდი ჯობია მათ გაგვცენ პასუხი. 4-ად არის დაყოფილი, თქვენ თავიდანვე გაეცით სულ ყველას პასუხი, რომ თანახმოვართო და ჩვენ სათითაოდ მივყვებით ამბობთებს. კიდევ ერჯერ ბატონო მირიან ძანეთ მაშინ და შემდეგ ერალტიკას ჩვენ არ გვისაუბრია და თქვენც ასევე ყველაზე ისაუბრეთ. კი ბატონო. გაუგებრობა გამოიწვია კოლეგებმა, ვინც არის რო წელს გადავიდა პარლამენტიდან კულტურის სამინისტროში და ეს არის მიზეზი. კი ბატონო. ჯობია ხელმძღვანელებმა გაცნონ პასუხი ვიდრე მოადგილეებმა. გთხოვთ. კეთილი მოკლედ როგორც აღნიშნე წინა გამოსვლისას ყველა ის რეკომენდაცია რაც ჩვენს მიმართ იყო მუშაობთ და ცხადია რომ ყველაფერი იქნება გათვალისწინებული ისევ იგივეს გამეორება მიწევს თქვენის ნებართვით. კარგი ბატონო მამუკა თქვენ ეხლა სამი რეკომენდაცია არის მაგრამ ამის წინათაც იყო და რა სიტყვით ამ რეკომენდაციებზე? მოგესალმებით. ჩვენ გავითვალისწინებთ და უკლეთ ამ რეკომენდაციების საფუძველზე ამ ნაკლოვანებებს გამოვასწორებთ, რა თქმა უნდა, აღმოფხვრით. რამოდენიმე საკითხი ერთ-ერთი უკვე გადაწყვეტილად შეიძლება ჩაითვალოს და მუშაობთ დანარჩენ რეკომენდაციებზეც, რომ სრულად იქნას ეს აღმოფხვრილი. მადლობა. და ეკონომიკა ჩვენ ამით მორჩით, ამიტომ თუ მობრძანდება ბატონი ვახტანგი თქვენს დარჩით და გავიაროთ თუ არა და მაშინ ცალკე უნდა განვიხილოთ, ჩავთვალოთ რომ არ ყოფილხართ დღეს. კარგი, ახლა გითხარით აბა მისაკეთ. მიგნება იყოს საზღვაო აკადემიასთან მიმართებაში ამ რეკომენდაციაზე და აქ შემიძლია თქვა რომ ეს რეკომენდაცია სრულად შესრულდა, რადგანაც ბრძანებით დამტკიცდა სწავლის საფასურის უკან დაბრუნების წესი. ასე რომ 100%-იან შესრულებულია შეგვიძლია. კარგი, დიდი მადლობა კოლეგებო, შეკითხვები ხომ არ არის? რა შეიძლება ითქვას? პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მობრძანდით, საქმიანი სამუშაო შეხვედრა გქონდა. მეორე მხრივ, დაახლოებით იგივე იყო 1 წლის წინ და
ის 12 რეკომენდაცია დარჩა ფაქტად. თან ეს 12 რეკომენდაცია რა არის, რა რაღაც, ეს არის ფუძემდებლური რეკომენდაციები. იგივე დებიტორულ კრედიტორულ დავალებაზე, იგივე აი კოლეგამ ძანა ბატონმა ბეჟანმა ინვენტარიზაცია როგორ შეიძლება სამინისტროს არ იცოდეს რა აქვს შენობა ნაგებობები და პირიქით რა არ აქვს ზოგი აღწერილია რომ ისეთი რომელიც არ ეკუთვნის და ზოგია საერთოდ არ აღწერილი რომელიც ეკუთვნის და ეხლა ხმარობს ამ იმასთან. ამიტომ ძალიან გთხოვთ რა ჩვენ აუდიტ სამსახურთან შევთანხმდით რომ თუ ამ რეკომენდაციებზე განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებთ და ამიტომ გთხოვთ რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ მაქსიმალურად. ეხლა ყველას დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ.